საბრძოლო ხელოვნების ფესვები კაცობრიობის ღრმა წარსულში იკარგება. ჯერ კიდევ ქვის ხანის პერიოდში ჩაეყარა საფუძველი ისეთ სახეობებს, როგორიცაა მშვილდოსნობა, შუბოსნობა, ჭიდაობა და რასაკვირველია კრივი. ეს ვაჟკაცური და სანახაობრივად თვალწარმტაცი სახეობა თავდაპირველი სახით წარმოადგენდა ხელჩართული ბრძოლის ერთ-ერთ ქვაკუთხედს და განიხილებოდა ჭიდაობასთან ერთად. ცივილიზაციის განვითარებას საბრძოლო ხელოვნების მკაცრი სისტემატიზაცია მოჰყვა, რამაც ხელჩართული ბრძოლის კრივად და ჭიდაობად დაყოფა გამოიწვია. სამართლიანობა მოითხოვს, რომ ითქვას, საქმე ამით არ დამთავრებულა. კრივი კვლავ დაიყო, მუშტი კრივად, რომელსაც დღეს მსოფლიო იცნობს როგორც ინგლისურ ბოქს, და არეულ კრივად, რომელიც დღეს ცნობილია კარატის თუ კუნფუს სახით. ეს დაყოფა ისევე როგორც უწინ მთელი რიგი პირობების თანხლებით წარმოებდა. ასე მსოფლიო სპორტის ცივილიზაციის ერთ-ერთ ცენტრში, საბერძნეთში, დაშვებული იყო როგორც მუშტი კრივი, ისე არეული კრივი პანკრატიონი. აღსანიშნავია, რომ ისევე როგორც ბერძნულ მითოლოგიაში, ინდუშიც კრივი ღვთაებათა გასართობია. აქვე უნდა აღინიშნოს მუშტიკას ფიგურა ინდურ ეპოში. იგი ბრწყინვალე მოკრივია და პირისპირ ებრძვის უფალ ბალარამას. ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-5-6 საუკუნეებში ელინისტური კულტურა შორს სილდებოდა მაშინდელი ხმელთაშუა ზღვის ქვეყნებს. არც საქართველო გახლდათ გამონაკლისი. ჩვენ სამშობლოში არაერთგზის ნალაშქრი ბერძნები მაღალი კულტურული დონის გარდა აღნიშნავენ ქართველი ტომების სამხედრო განსწავლულობას და გაწვრთნილობას. საინტერესოა აკადემიკოს ავთო ციბაძის მიერ მოკვლეული ცნობა იმის თაობაზე, რომ თურმე ქალაქ სინოპიდან დღევანდელი სარფი გიმნასტიკის მასწავლებლად ბოსფორს მიუწვევიათ ვინმე ფარნაკ ფარნაკის ძე, რომელსაც თავისი განსწავლულობით მოუხიბლავს ბერძნები. გიმნასტიკა კი მაშინდელი გაგებით გახლავთ კრივის, ჭიდაობის, ფარიკაობის და სამკურნალო ტანვარჯიშის კომპლექსი, რომლის სწავლებაც მეტად საპატიო საქმედ ითვლებოდა. ჩვენი სამშობლოს ბრძოლების ისტორიის შესწავლისას ხშირად გვხვდება ისეთი ტერმინები, როგორიცაა ქიშტი, ჯიღი, ქურჯვა და სხვა. ასე ქართული მწერლობის ერთ-ერთ უძველეს ძეგლში, შუშანიკის წამებაში, აღწერილია ვარსკენის მიერ შუშანიკის მჯიღით ცემის სცენა. სულხან საბას განმარტებით მჯიღი არის ხუთი ვეთით შეკრული მუშტის ნეკათითის მხრით ცემა. უნდა აღინიშნოს, რომ სიტყვის კონაში მრავალდარი შემონახული კრივის გადაადგილებებისა და დასარტყამი ალაგების ამსახავი ტერმინები. ხელჩართული ბრძოლის ილეთ აღწერილობას ვხვდებით ამირან დარეჯანიანშიც. საერთოდ იმ პერიოდიდან მოყოლებული თითქმის მე-19 საუკუნის ბოლომდე კრივისა და ხელჩართული ბრძოლის სცენებით თუ ტერმინებით სავსეა თითქმის ყველა ჩვენამდე მოღწეული ლიტერატურული ნაწარმოები. ეს არც არის გასაკვირი, რადგან ქართველის ყოველდღიური ცხოვრება ახსავსე იყო ბრძოლით. ბრძოლისათვის კი, როგორც ცნობილია, მზადება და წვრთნა არის საჭირო. აქედან საბრძოლო სკოლათა სიმრავლე, მეთოდების მრავალფეროვნება და სხვა. კრივობა ჩვენში მე-19 საუკუნემდე საკმაოდ კარგად სისტემატიზირებული და დღესასწაულთა აუცილებელი თანხლები დისციპლინა იყო. ასე მაგალითად, თბილისში ყველიერის დღესასწაულისას კრივი ქალაქელი ყოჩების ოსტატობის გამოსაჩენ თავშესაქცევად იყო მიჩნეული. თუმცა კრივი ომიანობის დროს ქალაქის ქუჩებში ბრძოლებისათვის თვალნათლივ მზადებას წარმოადგენდა. შემდგომ კი იმპერატორ ალექსანდრეს ბრძანებით კრივობა საერთოდ აკრძალეს, მაგრამ ხალხის დაჟინებული მოთხოვნით კვლავ დაუშვეს, ოღონდ ქალაქ გარეთ, რის გამოც კრივი ჯერ გაუფასულდა, შემდეგ კი მნახველთა თვალს მოკლებული გადაგვარდა კიდეც. თუმცა მე-20 საუკუნის 50-იან წლებამდე კიდევ იყვნენ ამ ვაჟკაცური სისტემის მცოდნე ბოლო მოჰიკანები. როდესაც ამისთან რაღაცაზეა საუბარი, თენგიზ გეგელზე ვარ გაიხსენო, ეს წარმოუდგენელი რაღაცა, თენგიზ გეგელზე ჩხუბი კი მე მინახავს. ერთხელ მახსოვს, ტრამვაის ხაზით მოდივარი, ყოფილი კომუნისტის ერთ-ერთთან და ახლა რედაქციის შენობარი, იმ შენობაში იყო სწორედ და დავინახე, რომ 8 კაცი მოდის, მაშინ დაალმოდაში იყო შავი კოსტუმები. არა, ჩეულები, უშველებელი ბეჭები ან ისენ თენგიზი ძალიან მოსული ის იყო ვაჟკაცი. არაფრის, ესე იგი, არავისთვის არაფრის დამშავებელი პირიქით, ესე იგი, რაც კი ალბა თენგიზის ისენი სუჩხუბები და ისინი სუსხვისი გაშველება და სუჩხუბი არ მომხდარიყო და ერთმანეთი არ დაესახიშებინა და რაღაცა და აი მაშინ უყურე მე თუ რამდენი შეეძლო ამ კაცს. გაკრეს ხელი, გაისმა უშველი ლანძვაგინებაც, დედის გინება არა რაღაცა და თენგიზმა არ მიაქცია ყურადღებას და დავიდა. მაგრამ არ მოეშვენ და მოკიდეს ხელი. მოკიდეს ხელი და პირველი გაათხეს კიდეც. აი ახლა უყურებდი მე, ახლა ცო წარმოვიდგენია მე კინო მეტოგრაფის იმასაც.
თვალზე მიდგას თუ როგორი ელვის ისტრაფით თაური სხვათა შორის თაური ხმარა ძირითადა თითქმის ხელი არც არ გაუნდრევია და ეს რვა კაცია გარამერე ის და ბოლოს ისეთი ოდნავ ხრეწიანი ხმით ისეთი ვაშკაცური ხაფი ხმა ქონდა უთხრა ეს გინოდა ბორდოულზე დამაზრდით დასუდა გადაიძრო ეს აი ისეთი ილები და განაგრძო გზად ახსენდები ხლა ჩემი ძველი მეგობარი გოგინოცუბიძე ნახალუკაში შევესტარე ამ ჩხუბს რომ დანიანები ისენი რაღაც შეურაცხყოფა მოგვაყენეს ისე და ну этот верицнес и каури его титон да мне ძალიან ცუდ ხეში აყენა ის თავის დანიანელი და ისენზე სულაიდების სახელი და გვაპატი ეგოგი და დაფტროული ქონდა თუ თავფილი ოთხი და და ერთ შემთხვევაში მოგიყვებით და მე მგონია ჯერჯერობით აი ამითი მომთავრო ჩვენი ეს მოკლე საუბარი მოხდა ასეთი ფაქტი რომ სოხუმში მან გაიცნო ერთი ну რაღაც იქ ტურისტი იყო ჩამოსული და მაშინ ახალგაზრდა კაცი იყო უცხოშიო და მიეპატიჟა ის რესტორანში იქ ვიღაცა აფხაზმა მოინდომა რომ ეცეკვებინა ეს ანდილოსანი აცეკვა ერთხელ აცეკვა მეორე და მერე კი უკვე კატეგორიული განუცხადა რომ ასე ვთქვათ ეყოფა ახლა ამას ეს ცეკვა თამაში და ჯობია დააყენოს ეს მასიდოსანი დროზე და იმან რომ მერე ცოტა უფრო სხვა ფორმებით მოინდომა მისი კიდე წაყვანა საცეკვაოდ მაშინ გივიმ ამაზე ის პასუხი გასცა რაც იმას შეეფერებოდა ის იმან კიდე შეხედა და აძგივია მანდამედი ისეთი ყარამაყანთელი შეხედა და იფიქრა ის უზარმაზარი რაღაცა ყოფილა და ამ თანხმობში განთქმულია თავისი ჩხუბი და რაღაცა და მოინდომა ამ თავისი ძალის გამოყენება აქა და იმ პირდაპირ ორკესტრში გაგზავნა ის ხო ამის მერე როგორც ეს გალახესო და მოცვიდა თურმე მთელი ამ აფხაზეთის მოჩხუბრობა და ყველას კედელთან დამდგარი გივი გაუსწორდა სულ ყველას ისე როგორც წესი და რიგი იყო და ბოლოს ატყდა მე თელემა რომ მილიციას გამოუძახეთ რომ ხოცავს ეს ერთი კაცი ამაზე რომ მოვიდა მილიცია არ დააპატიმრა ეს გივი დაბა ისე იმიტომ რომ ისეთი საინტერესო იყო თუ რომ იდგა ეს ერთი კაცი და ეჩხუბებოდა მთელ არმიას მოჩხუბრებისას რომ თვითონ მილიციას გაჩერდა და არ მოკიდოთ ხელეთი საინტერესო ეს ვითი დამთავრდა მერე ხო, მართლა იმან ყველაფერი ზღირსეულად დაავთარა. ხო და ეხლა თუ დასაპატიმრებელი ვარ, მე დავაპატიმრეთ ესე იყო საქმე. წაიყვანეს მანქანები გარეთ. დღეისათვის მრავალი წლის ძიების შედეგად მოკლეული და აღდგენილია ქართული კრივის 4-ნაირ სახეობა. მაგრამ სანამ სისტემათ აღწერა შეუდგებოდეთ, უპრიანი იქნებოდა გავცნობოდით ქართული კრივის ზოგად აღწერას და დასარტყამ ალაქთა კლასიფიკაციას. უნდა ითქვას, რომ ქართულ საბრძოლო სისტემას გააჩნია მეტად მრავალფეროვანი შეტევის ხერხები. რითაც იგი არც ასაკით, არც ეფექტურობით და არც სისტემის ეგზოტიკით არ ჩამოვარდება დღეისათვის ცნობილ სხვა მსგავს სკოლებსა თუ დისციპლინებს. ამ საკითხებთან დაკავშირებით 95 წელს თბილისეთვია იუნესკოს ნაციონალური სპორტისა და ტურიზმის შემსწავლელი კომისია, რომლის წინაშეც გატანილი იქნა მრავალათასლოვანი ქართული კულტურის საბრძოლო დისციპლინები. მათ შორის არეული კრივიც, რამაც დიდი მოწონება და აღიარება ჰპოვა მნახველთა თვალში. აღინიშნა ილეთა ორიგინალობა და თვითმყოფადობა. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, საქართველოში ეთნოგრაფიული ძიების შედეგად დაფიქსირებულია 4 სახის კრივი: ქალაქური ანუ მუშტი კრივი, კრივი არეული ანუ კრივი ზედა და ქვედა კიდურების გამოყენებით ჭიდაობის ეფექტური დახვევისა და მოყინძვების ჩართვით, ეგრეთ წოდებული რაჭული წიხლაობა ანუ კრივი მხოლოდ ქვედა კიდურების ზურგს უკან ხელების გაბმით და მეოთხე, მესხური კრივი მარტო მუშტების იდაყვების გამოყენებით, ამ სახეობას წელზევით გახდილნი კრივობდნენ. მაგრამ აღწერის სრულყოფისათვის დაუბრუნდეთ ისევ არეულ კრივს. ეს სისტემა შეიცავდა ერთ ძალიან საინტერესო რიტუალს. ჯერ ერთი კრივი იყო როგორც საწყვილო, ისე მასიური, რომელსაც ჯერ იწყებდნენ პირტიტველა ყმაწვილნი 10-12 წლის. შემდგომ ერთვებოდნენ ჭაბუკინი და კაცნი. კრივობის აუცილებელი პირობა ყოჩობა იყო. ეს გახლდათ მოწინააღმდეგის მოქნეული მუშტის მიღების ხელოვნება.
დარტყმა სრულდებოდა სახეში. მიმღები ფეხზე უნდა გაჩერებულიყო ტორტმანის გარეშე. შემდეგ კი თვითონვე ეძლეოდა საპასუხო შეტევის უფლება. მეწილად პირველი დარტყმა კენჭის ყრით გინდებოდა, მაგრამ იყო შემთხვევები დათმობის და მოწინააღმდეგენი ერთმანეთს ლამის ინგლისური დარბაის ლობით საათობით ეხვეწებოდნენ, ჯერ შენ, არაჯერ შენ დამარტყიო, რითაც თავის სულის სიძლიერეს და ვაჟკაცობას ამტკიცებდნენ. საერთოდ ქართული კრივის ისტორია და წვრთნის წესები მრავლად შეიცავს თანამედროვე თვალსაწიერიდან კურიოზებს, რაზეც შემდგომ გადაცემებში გესაუბრებით.